გუშინ თუმანიშვილის კინომსახიობთა თეატრში ხელოვნების საკმაწვილო ცენტრ არტ ჰოლმა მაყურებელს ახალი სპექტაკლი წარუდგინა. ისევ ჭუის აღჭირს. ასეთია სახელწოდება სპექტაკლისა, რომელიც აქცენტი ცაგარელის პიესის მიხედვით რეჟისორმა და მსახიობმა, ასევე არტ ჰოლის დამაარსებელმა გოგა პიპინაშვილმა დადგა. გოგა ახლა სტუდიაში შემოგვიერთება და სპექტაკლისა და არტ ჰოლის შესახებ უფრო ვრცლად უკვე მასთან ერთად ვისაუბრებთ. დილამშვიდობის. მობძანდი. გოგა, მობძანდი. გოგა, გესმის ჩვენი? გესმის, მესმის. დილამშვიდობის. დილამშვიდობის. როგორ ახარ? აქ უნდა დაბრძანდეთ. აი, აი, ბატონო. ისე გამოვიდეთ. დასახურეტების გამზე. ფაქტიურად, პირველად ხართ ჩვენი სტუმარი და სიყვარული და პატივისცემა, რა თქმა უნდა, უნდა. მადლობა, აი, გილოს საჯაროდ დაგიდასთ. პირველ რიგში გილოსავთ პრემიერას. როგორ არიან ბავშვები? არა, უშავთ. ეხლა რთული პერიოდი იქნებოდა თქვენთვისაც, რა თქმა უნდა, ხო? ცოტა რთული იყო, მაგრამ არა უშავს. ყოველ შემთხვევაში ბედნიერები არიან, რაც ყველაზე მეტად მთავარია და რაღაცა წარმატებული პრემიერა შედგა მათთვის. როგორ მიმდინარეობდა რეპეტიციები, როგორ მემზადებოდით, ყველაფერი გვაინტერესებს. და ეს პანდემიის დროს პირველი პრემიერაა თუ ქონდათ? კი, პირველი. პირველი, ხო. არა, ეს მეორე. ბატონო? მეორე, ესე ქვია, შარშან კონდა ზაფხულის ღამის სიზმრის ფრაგმენტები და ისიც თუმანიშვილის თეატრში ვითამაშეთ. ეხლა ცოტა გაგვიჭირდა, იმიტომ რომ საქმე იმაშია, რომ ამ პანდემიამ თავისი გართულებები მოიტანა. ხან ერთი იყო კონტაქტი, ხან მეორე შეცვლა და ნუ აი ძალიან რთული პროცესი გავიარეთ, მაგრამ სამაგერუთ დატვირთული პროცესი იყო მუშაობის და ესე საინტერესოც და ბავშვებზე როგორ აისახა ეს პერიოდი, იმიტომ რომ აი მსახიობები უკვე პროფესიონალი მსახიობებიც არიან თეატრში, კინოში თუ ასე შემდეგ, ფაქტიურად ეგზისტენციალური კრიზისი დაუდგა ყველას და ო ეს ბავშვების შემთხვევაში როგორც ძალიან რთული იყო და მათთვისაც ეს პროცესი, იმიტომ რომ ზოგი ონლაინ სწავლობს, ზოგი ანუ გაკვეთილების შემდეგ ახერხებდით რაღაცნაირად შეხვედრას და რთული იყო თავისთავად, მაგრამ ნაიც აი ეს საპრემიერო დღეები და ბოლო ღამეების ცენება, კარგად მოგეხსენება, ეგ რაც არის, ის ყველაფრის კომპენსაციაა შემდეგ და მე ესეთი ბედნიერი წუთები და დრო რჩება იმისთვის, რომ მაყურებელთან კონტაქტი ყველაფერს გადაწყვეტ შემდეგ და ნუ აი ზუსტად ესე მოხდა აქაც ამ შემთხვევაში, თუმცა გასაჭირი ბევრი ქონდა. და ახალგაზრდა მსახიობებზე რადგან საუბრობთ, ჩვენმა ჟურნალისტმა რამდენიმე მათგანი ჩაწერა, შეგვიძლია მათაც მოუსმინოთ და მათი შტაბეთილებები ნახოთ და დაუბრუნდებით. ძალიან მაინტერესებს. დღევანდელმა სპექტაკლმა ჩაიარა კარგად ჩვენი აზრით და რა ვიცი, მინდა რომ ყველა მოხვიდეთ, როცა გვექნება და გაგვიხარდება ძალიან. არტ ჰოლი არის ხელოვნების საკმაწვილო ცენტრი, სადაც სწავლობთ სამსახიობო ხელოვნებას. და თუ როგორ სწავლობთ, ამას უკვე სპექტაკლზე რომ მოხვალთ და ნახავთ, მე მიხვდებით. ჩემში ყო დღევანდელი დღე დასამახსოვრებელი, ნამდვილად ჩავატარეთ უმაგრეს სპექტაკლი და პატივია ჩემზე დიდებთან ერთად მუშაობა, ეს პირველად არის ესე ამ დონის ხალხთან ერთად რომ ვთამაშობ და უმაგრესი იყო ის კიდევ ერთხელ. ვარ ინკლუზიური განათლების მოზარდი. არტ ჰოლში დავიწყე 2005 წლიდან ურთიერთობა და მუშაობა და კონტაქტი. ჩემთვის უდიდესი პატივი არის ბატონ გოგასთან, პიპინაშვილთან ეს ურთიერთობა. მე ვულოცავ ჩემ კოლეგებს, ჩემს პატარა თაობის მოზარდებს. თითოეულ სპექტაკლზე როცა მოვდივარ საყურებლად, ეს არის ჩემთვის იგივე დაბრუნება, ასე ვთქვა, სპექტაკლებში, იმიტომ რომ როცა მაყურებლის ამპულაში ვარ და სცენაზე უყურებ და არა ჩემთავს უყურებ ასე, ეს არის რაღაცა წარმოუდგენელი ემოცია. სპექტაკლთან ჩაიარა, მინდა გითხრათ იდეალურად, მაყურებელიც გაოცდა, მინდა გითხრათ. და რა ვიცი, ყველაფერი ძალიან კარგი იყო, იდეის მიხედვით, რისი თქმას გვინდოდა, ჩვენ გადმოვთით ყველაფერი. ჩემთვის ეს არის პირველ რიგში უდიდესი გამოცდილება, იმიტომ რომ არტ ჰოლი არის მარტო ოჯახი. მეგობრები, უნიკალური, იდეალური ადამიანები, ვისი იმედიც გაქვს.
Artholi არის მარტო ოჯახია, ასეთი შეფასება იყო ერთ-ერთი მათგანისგან. თქვენ რომ უთხრათ უფრო მეტი მაყურებელს Artholis შესახებ, თან 25 წლიანი ისტორია აქვს და დაარსების ისტორიაც მოგვიყევით და საერთოდ მიზანი რა არის მთავარი და როგორ ფუნქციონირებს ეს? ასეთი აქტუალური ამდენი წელი და არსებობს ნიშნავს იმას, რომ წარმატებული ავტომატურად, რა თქმა უნდა. ო არა, რთული წლები გვაქვს გავლილი, ახლა 25 წელი შეუსრულდა არტოლს, ეს დაფუძნდა 96 წელს, 1996 წელს, მაშინ ბატონი მიშა ჯერ კიდევ ცოცხალი იყო და მე მასთან ერთად დავიწყე ამ საქმის კეთება, შემდეგ ძალიან მალე მოხდა რომ გამოგვეცალა ხელიდან და დაურჩით ბედის ანაბარა და პრაქტიკულად მისმა მოწაფებმა გავაგრძელეთ ამ სტუდიის ფუნქციონირებაც და მოღვაწეობაც. მასში ჩემი თეატრის თითქმის ყველა მსახიობი იღებდა მონაწილეობას, როგორც პედაგოგი ამ ბავშვებთან, მოზარდებთან მუშაობაში. 2000 წელს ჩემი პირადი რაღაცა გამოცდილებებით მოხდა ისე, რომ მე შევეხე ისეთ თემას, რაც რითიც განსაკუთრებულია ამ შემთხვევაში ჩვენი სტუდია. ეს არის აი ძალიან მიჭირს ამ თემაზე საუბარი, თუმცა გუშინდელი დღე იყო სწორედ შეშმ პირთა დაცვის დღე და მე შევეხე სწორედ აი ამ თემას და შევეხე სრულიად უნებურად და შემთხვევით ჩემი პირადი თემებიდან გამომდინარე, მე როცა ჩავიხედე ამაში აღმოჩნდა რომ უამრავი ბავშვია ასეთი, რომელსაც ჭირდება გვერდი დგომა, დახმარება და დახმარება მხოლოდ ერთი კუთხით ჩემი გადასახედიდან, რომ ეს იყოს სწორი ინტეგრაცია საზოგადოებაში, სწორად მისვლა საზოგადოებასთან, რომელიც ჩემი აზრით მაინც ბოლომდე მზად არ არის სწორედ ამ ადამიანებთან შესახვედრად. და ეს სფერო, რასაც თეატრი ქვია, სადაც მეფეც, დედოფალიც, გლეხიც და ყველა მოკლედ ერთია, სწორედ იძლევა ამ საშუალებებს, სადაც უამრავი სიტყვა იღურება და უამრავი სიყვარული და ერთად ნათენები ღამეები, ერთად ნაკეთები საქმე, სწორედ აი სწორ გზაზე გვაყენებს ამ კუთხით, ამიტომ ვეღარ მოვეშვიდა და არჩა 25 წლის ისტორია. და ეს ინკლუზიური ტიპის მოდელზე როდიდან გადახვედით ხო? 2000 წლიდან. 2000 წლიდან, უკვე 21 წელი, მალევე ხო? და ინტერესი რამდენად დიდია, ჩართულობა როგორ არის? ეხლა პანდემიის ჩვენს მაყურებელთა შორის, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, ბევრი დაინტერესდება ჩვენი გადაცემით. საქმე რაშია, ისეთ რომ ჩვენ მოგვიწია ესე მომთაბარე ცხოვრება, იმიტომ რომ შვიდი შენობა შევიცვალეთ, გამოვიცვალეთ, გადავსახლდით, გადმოსახლდით და ძალიან ბევრმა ვერც მოგვაგნო, ბევრი ვერ პოულობდა და ასე შემდეგ, მაგრამ ბოლო 7 წელია ვართ კინოსტუდიაში, ძველი კინოსტუდიის ეზოში, რომელიც ძალიან ახლოს არის თუმანიშვილის თეატრთან და ეს კიდევ ერთი სასიკეთო საქმეა იმ ხრივ, რომ ჩვენ ერთობლივად ვაგვარებთ ხოლმე ამ ურთიერთობებს, ყოველთვის იქ ვთამაშობ სპექტაკლებს და ჩემი თეატრი ყოველთვის მეხმარება ამაში. და ცოტა პანდემიამ შეუშალა ხელი, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, უფრო დიდი რისკი ჯგუფია პანდემიის დროს ასეთი მოზარდები და ჩვენ აი ამ პირობების გამო ფართოდ ვერ გავაღეთ კარები. გარკვეული რაოდენობა მივიღეთ, სწორედ ის ბავშვები თამაშობდნენ მე სპექტაკლში და რა ვიცი, მგონია რომ წარმატებით, იმიტომ რომ მათთვის პირველი ნაბიჯები იყო და ძალიან დასამახსოვრებელი ალბათ. კახამაღნიშნა მაპატია მანიკა, კახამაღნიშნა რომ დაინტერესდებიანო ჩვენი მაყურებლები და ნამდვილად ასე იქნება და საინტერესოა როგორ უნდა მოვიდნენ თქვენამდე, ანუ სად უნდა ნახონ, რამდენი წლიდან შეუძლიათ, როგორ დაგიკავშირდნენ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მიდება არის 9 წლიდან, იმიტომ რომ თვლი რომ მანამდე ძალიან პატარები არიან, ეზიარონ ამ საქმეს, იმიტომ რომ მე მიუხედავთ იმისა რომ ასაკეთ შეიძლება შესაძლოა პატარები არიან, მაინც ვითხოვ აი რაღაც პირველი მეორე კურსის სტუდენტები ვით მათგან და ჩემი მეგობრები სულ მეჩხუბები არ ამის გამო რომ ბიჭო ბავშვები არიან და არა იმათ იმდენად დიდი შესაძლებლობები აქვთ რომ ხანდახან ჩვენც ვერ დავიტრაბახებთ ამით, ამიტომ ну, რა ვიცი, მოთხოვნები დიდია. ჩვენ ვართ ძველი კინოსტუდიის ეზოში, ეს არის თუმანიშვილის თეატრის ეზო. და იქ აი ასე პირდაპირ შეუძლია
ამიტომ ახლა ამ სპექტაკლზე მუშაობის პროცესში მე მივეცი საშუალება მშობლებს რომ მიუხედავთ იმისა რომ ღამეებს ვათენებდით აი დამსხვდარიყვნენ დარბაში და ეყურებინათ როგორ წვალობდნენ მათი შვილები ეს იყო ორი მხრივი კმაყოფილება მათიც და ბავშვებიც იყვნენ მშვიდად რომ დედა აქ არის მამა აქ არის და ისე არ უშვებდით ხოლმე მშობლებს რა არა არა ამიტომ რომ დაგიწუნებიათ ბავშვი მშობლის გამო ანუ გასაუბრებას არ მოგეწონათ მშობელი და ამიტომ არ მიიღეთ ბავშვი ასე აი ეს როგორ არის ახლა გეტყვით ჩემთვის გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს ბავშვის სურვილს ხო აი მას რა უნდა თორე ხშირად ყოფილა რომ დედას და მამას უნდა და ბავშვს უნდა ხატვა და არ მიყავთ იქ და მოყავთ ჩემთან ხო და ჩემთვის გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს თვითონ ბავშვს რა უნდა ამიტომ მშობლის თანდასწრებით მე საუბრობ და იქ ძალიან ბევრი რამ ირკვევა ხოლმე რა ბრადარულო ეს არის თავარი ბავშვს რა უნდა ნამდვილად და აი ზოგადად ბავშვებთან ურთიერთობის სპეციფიკაზეც მოგვიყევით რაღაც ძალიან თბილი გარემო გაქვთ შექმნილი ეს და ძალიანი ისტორიაც მოთქი ნამდვილად აი თავარ განსაკუთრებულ ამ გარემოს რა ქმნის თქვენი აზრით იცით რა ჩემთვის მთავარია მათი ერთობლიობა, ანუ ერთმანეთთან კონტაქტი და ისეთი კონტაქტი, რაც ჩვენთვის ცოტა ოდნა-ოდნა ამ ბოლო პერიოდში გახდათ ცოტა ნოსტალგიური, იმიტომ რომ ის ურთიერთობები, რომელიც მე მახსოვს და იყო ჩემს ქალაქში, ჩემს თბილისში, ის ურთიერთობები ცოტა მოყანყალებული მეჩვენება და აი მე ვცდილობ მაქსიმალურად რომ ყველა თავისი ადგილი იპოვოს იქ და ესე ხელი ხელჩაკიდებულებმა უყვარდათ ერთმანეთი და ისე აკეთონ ეს საქმე. ამიტომ ეს თავისთავად გამოდის. როდესაც მუშაობთ რაღაცაზე, არიან ჩართულები ამ პროცესში, ეს თავისთავადია, ისე რომ განსაკუთრებულ რაღაცას ჩვენ არ ვაკეთებთ. ეს არის უბრალოდ უნდა იცოდნენ ერთმანეთის პატივისცემა, ერთმანეთის დაფასება. ბიჭებმა, ვაჟებმა უნდა იცოდნენ თავიანთი ადგილი, მათ არ აქვთ უფლება. აი დავსჯი ყველას, ნუ დასჯასაც ქვია ხო რაღაც. შეიძლება 1 საათი გამოვატოვებინო გაკვეთილი, გარეთ დამიცადოს. თუ დავინახე რომ აი მძიმე საგანი მაგალითად დეკორაციის რაღაცა ნაწილი გოგონამ გადაათრია და გადმოათრია. ასევე დაიჯება გოგონა თუ ის სუფთა არ იქნა. ასე რომ ყველა პოულობს იქ თავის საქმეს და თავის ადგილს რა ეხლა ცოტა უხეშად გამომივიდა ნათქვამი მაგრამ ზუსტად მე მივხვდით რასაც ვამბობთ ამიტომ ერთმანეთთან ურთიერთობა ეს ძალიან ბევრ რამეს განაპირობებს ხო და მე ვარ ბედნიერი იმით რომ აი თაობები გადის და მოდიან ახალგაზრდები და ისე ეფლობიან ამ საქმეში რომ ძველი თაობები მოდიან იხუტებენ ამად გულში და ერთ დიდ ოჯახად ყალიბდება ეს ყველაფერი ერთ დიდ სახლად და ეს ძალიან ძალიან ბევრმა აირჩია სხვადასხვა პროფესიად კონკრეტულად კი ეს საქმე და ეს არის რაღაცა გა ნუ დაახლოებით 60-70% ირჩევს ამ პროფესიას თუმცა ისე უყარდება ესეც კარგია და ზუსტად გამიგებთ რასაც ვამბობ რომ როდესაც გადაწყვეტილებას იღებს არჩევანი ძიმე გასაკეთებელი არჩევანი შესაძლოა რომ არ წავიდეს თეატრალური სფერო და ეს უკეთესი ჩემთვის იმიტომ რომ ის ზუსტად ხედავს უარყოფით და დადებით თვისებებს მხარეებს აი ამ სფეროში და ხო შესაბამისად ეს უწვალება უნდა ეგა რომანტიკული განცდით არ მიდის ზუსტად ხო კი ბატონო თეატრი მოლოდინებს წინასწარ არ იქნება რა თქმა უნდა ნუ იცის რა რაც ელის ორმესი მადლობა ძალიან დიდი მადლობა წარმატებას გისურვებ და ვიცი რომ გაგვეხარდა რომ მოხვედით ძალიან რთულია სახიობისთვის იმ გამოცდილების გაზიარება თან ამდენ წლის განმავლობაში იმ ენერგიის გადაცემა სხვებისთვის რასაც შენ პირადად აკეთებ და ეს ძალიან დასაფასებელია. და წარმატება უსურვთ ყველა ახსაზრდას. აუცილებლად. სწორია და ხშირად ველოდები რამ მინდა დაგიმამ დავამატო თუ შეიძლება და გაქვთ ამის დრო.
მოხდა ასეთი პრეცედენტი ამ სპექტაკლზე მუშაობისას, რომ ჩვენ სომხური თეატრიდან მოვიწვიეთ მსახიობი და ესეც განსაკუთრებული თემაა. იმან მიიღო მონაწილეობა ჩვენ სპექტაკლში, მოხდა არაჩვეულებრივი ინტეგრირება მათი და ნუ მე ესეთი პრეცედენტი შეიქმნა უკვე, რომ მოხდება ალბათ ესეთი მსახიობი გასვლა, ისე როგორც ხდება სხვა თეატრებში, ესეც განსაკუთრებული აღნიშვნის გადასარევი ჩვენი აღნიშნია. ძალიან კარგია ბაბა, ხშირად გელოდებით ჩვენთან, რომ მოგიკითხეთ ბავშვებს. უღრმესი მადლობა.